მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ მეგმათი და გეუბნებით ახალი Brawl Stars ვიდეოთი, სადაც გავხსენით ჩვენ როგორც იქნა მიპლი და ამაში დაგვეხმარა მამა და მამამ გახსნა შეილი. მამა როგორ დაგვეხმარა ეხა მაგას ვიტყვი. მამა დაგვეხმარა მოგებებში და ასე ბევრ მოგებას რომ მივაღწიეთ, პიცები მოგვცეს და აი ამდენი პიცით ვიყიდეთ მიპლი. მოდით დავიწყოთ ეხა თამაში დუოში. Time to roll the dice. რამალი ჩაიკვირდა. Roll for initiative. Let's go. აჰა. ძალიან მაგრა თამაშობს ოპ ბრაულერია. ოპ ბრაულერი. And reroll. გავიქცეთ, გავიქცეთ, გავიქცეთ და აგერ პოკო, მაგრამ ვერაფერს გვიზამს, როგორც იცით. ოუ. ბაირონს უნდა გავექცეთ და მერე ისევ მივუახლოვდეთ. მგონი გავექცე ბაირონი. ნეტავი სად არის ბაირონი, ბაირონი, ბაირონი. ეს ნანი Rage. და სუპერის დროს. სადაც ბრაულერია ეხა იქ უნდა დავდგა სუპერი. A critical success. ეს კედელი კი გააქრო, მაგრამ ანჯელ არ მოდის. მამა ყველას კლავს შეუძლია. ესენი უკვე Rules violation. და საერთოდ ერთ დარტყმაში მოიხსნა ყველა. Rolling dice. მოდით დავაჭიროთ play again. არა, ვერ ვაჭიროთ. Nice to meet you. დავაჭიროთ ისევ და ისევ და ისევ გავიდეთ მიპლით. ნეტავი რატომ არ თამაშობენ მიპლით ყველანი? Roll for initiative. როგორც Let's go. თამაშობდნენ წინა ვიდეოში. გეცოდინებათ როგორ თამაშობდნენ მიპლით ყველანი და ეხა აღარ თამაშობენ. Someone ban this bot. მამაჯენი გავავებინე, მაგრამ ვერაფერი გააკეთა. Time to roll the dice. მოდით შევცვალოთ და ვოპკრატში შევიდეთ. თუ ბაუნტი ქვია, არ ვაპკრატით ბაუნტი. მოდით შევიდეთ ბაუნტში. დავაჭიროთ. მამაჩემს მე ვურჩიე, რომ ეყიდო შეილი და ორი მიპლი. ნეტავი რომელი მიპლი მაგარია. Rules are my secret weapon. მე ერთ მიპლს რო ეჯიბრებოდი ჩემიან მიპლს, მაგ მიპლი აგებდა და აბა ეხა ვინ წააგებს? მე მიპლი თუ მამა? აჰა, მე ვეღარ აგებს. Time for some dice packs. აა ძმაო, რა მაგრა გავდევი. სუპერი. მთავარია იმ მიპლმა არ გვაჯობოს. მიპლი რაღაც ცუდ ადგილას ვიყო. ვიყიდე ორი ადამიანის მოკლის დროს Tactical ნგრევი. positioning is key, everyone.. რებს ამბობ მიპლ? Super Nintendo. ორი სუპერი ერთად Great ნეტავ ის სუპერები რას აკეთებენ? Unlucky. ეს კიდე მე ვარ რა. აბა აი პლეიერი ვარ. აი მე მოვიგე. არავინ არაფერს არ აკეთებდა. Nice, nice, baby. დავრედოთ კიდევ და კიდევ. ძალიან მეწონა მიპლი. ძალიან მაგარი ბრავლერია. და კიდევ ისე მაგრად თამაშობს ხოლმე რომ Feeling lucky. კედლიდან დარტყმა და ჩემი სუპერით კედლის გაქრობა უკვე ერთი და იგივეა შელდონთან და მიპლის შესახებ. ერთი და იგივე ბრავლერები არიან რა. ასე მგონია რომ ერთი და იგივე ბრავლერები არიან. თქვენ როგორ გგონიათ? დაწერეთ კომენტარებში. მე მგონია ერთი და იგივე ბრავლერები არიან და ძალიან ორი ბრავლერები არიან. აი მე ვერ მიგებ. შეიძლება ახლა კედელს გავაქრო. მოიცა. მივიდეთ ისეთ ადგილას, რომ კარგი კედელს. აი მე ვერ მიგებ. კედელს ვაქრობ. მაგრამ მე ვერ გავდივარ. კარგი წესი არის. და კიდევ კაი რომ არ დაამატეს იგივენაირი, როგორც შეიძლება ისეთი მოყვება. სტარ პლეიერი გახდა მამა, როგორც ჩანს. Play again-ს დავაჭიროთ. ოჰო, რა კაი ანიმაცია აქვს, მაგრა გავს, ძალიან ლამაზი ანიმაცია. ძალიან ლამაზ ანიმაციას გავს. მომეწონა მიპლის ანიმაცია. Nice, nice, baby. წავიდეთ ახლა წინ და წინ და თუ ვერ მოვარკვევთ არაფერი ვიჭიროთ. იმიტომ რომ მიპლი Rules violation. რაბიტომა მომკლა. Let the dice decide our fate. სად დავდოთ სუპერი? დავდოთ, სად დავდოთ, სად დავდოთ? Violation. მოდით აი ისეთ ადგილას დავდოთ, რომ ჯერ არა, ოღონდ ჯერ არ დავდოთ. აი ძალიან მაგრად თამაშობს If my calculations are correct. Rules violation. კედლის იქით რა მაგრა ვარტყამ. თუ ეს ამი ქილია. Zero skill achievement unlocked. Good for you. Time for a game-changing play. ახლა ერთი მოგება გვინდა. Rule breaker, playmaker. მამაჩემმა მოკლა ერთ მოგებაში და ძალიან და სტარ პლეიერიც არის. გავიდეთ ეხა. Tactical positioning is key, everyone. კიდევ დღეს რა გავაკეთე? მაგ სკინს მივაყოლე, უფრო სწორად მაგ ბრავლერს მიპლს მივაყოლე პენის სკინი. და ეს ძალიან მაგარია. დაველოდოთ, დაველოდოთ მამას. I'm feeling lucky. Time to roll. აბა, აბა, რას იზამს? აბა, აბა, რას იზამს? მოიცა, ჯობია რომ შევცვალოთ. შევცვალოთ გემგრაფტში. დავრედოთ. Rules are my secret weapon. მიპლი არის ჭადრაკის მოთამაშე, მე მგონი. ო ერთი მიპლი, ერთი ბას ლეიდერი და ახალ ბრავლერები რა. Let's go. შეილი, მიპლი და მიპლი და კიდევ ერთი მიპლი, ახალი ბრავლერი. 6, 37, 32, 3. A critical success! Someone მაინც banned his მიმკლა bot. ბახლიდერმა. საერთოდ მე მგონია რომ ეხლა მოიგებენ ისინი. უეჭველი. Getting dicey. Time to re-roll. ბასლაიდერი სადაც ჩემ რომ მანდვე მკლავს. Nice to meet you. Rules violation! მეტალს უნდა რომ ჩავამკლო. და ეხლა არ გამოვიდა და ერთი ზუსტად ერთი ჯემი Time to გვაკავია. roll. I rolled a nat 21. ამ ერთ ჯემს წავართმევთ მოედანს. Rules are skill. Explain game design, obviously. მაგრამ იმდენ შესაძლებლად არა დასაუბრია ფაიტები გავაგინოთ. Nearly forgot to read 37, ვერაფერს ვარტყამ. მიპლი და შეილი უნდა დამეხმაროს მაგაში და ისიც არ Time to ვაგროვოთ. roll. ეს მიპლი მე დამდევს, მე მაქვს საერთოდ ჯემები. ჩაკეტა, ჩაკეტა, მაინც თუ მიჩაკეტა. არა, არაფერი არ გამოვიდა და ორი და სტარ პლეიერი არის. სტარ პლეიერი არის მიპლი, ოღონდ მე არა. Ready to roll. Tactical positioning is key, მოდით, everyone. შევამოწმოთ პენის სკინიც, რა ვიცი, მაგარია თუ დაბალია. ქულას ვნახავთ, დავწერთ. თუ კარგი სკინია, მაშინ მაღალი ქულა ექნება, რა თქმა უნდა, 10-დან 10 ასე ექნება. ან 10 ქულა, რა ვიცი. მე 10 ქულას დავწერდი. სროლის ანიმაცია იგივეა. ეს ანიმაციურია? Time for a game-changing არ არის play. ანიმაციური. და რო ვესვი, ეგ ანიმაცია. ეს ამას უკვე ანიმაცია აქვს. დაგვზდევზდი. I'm the best! ისეთ ადგილას დავჯერე, რომ არავინ არ ეყარება ამ მეგობარს, ვინც დავუყარე. მე მგონი ვიცი რაც სადაც დავწერ მე რა. I'm the best! ვიშოვოთ. მეგონა ეს კედელი გამქრალი იყო. მოკლედ, სტარ პლეიერმა ვარ მამამ. ხო და ამ სკინს ვუწერ მე 8 ქულას. რადგან ანიმაცია არა აქვს, კარგად Nice to meet ითამაშა. you. See how a master tactician plays. მაგრამ არ არის კარგი. მე მაქვს საერთოდ ეს. აჰა, ბილეთი მაქვს, ძალიანაც კარგი. მამას არ ქონდა ეს პიცის მაღაზია გახსნილი, მაგრამ გაეხსნა და აბა ვნახავ მე რაც აქ, ხო და გეტყვით ეხა. პირველი არის საჩუქარი და ასეთი ჭადრაკული რაღაცეები, პენის სკინი, შემდეგ არის ჰაიპერჩარჯი და უფასოდ, რა ვიცი, უფასო ჰაიპერჩარჯი, ნიტას სკინი და ბოლო იქნება, რა თქმა უნდა, მიპლი. როგორც ვიცით, ეხა ჩვენ მამას დახვდება შოპში ძალიან მაგარი რაღაცეები. ფრიში ამოუვიდა კრედიტები და რა ვიცი, ყველას რო ამოდის სპაიკი, ელ პრიმო და ასეთი რაღაც სამი ვიღაც რო ახატია, მეგობრებო. ეხა, როგორც ვიცით, მამას დახვდება შოპში პიცები ძალიან ბევრი და ვნახოთ აბა. ძალიან გეწონებათ. ეხა ხსნის მეგობრებო, მაგამდე ჩვენ აი ესე შელი თავიდან უნდა ჩავრთოთ მეგობრებო, მაგას ნიშნავს. ინტერნეტია? კარგით, მოდით მეგობრებო, ამით დავასრულოთ ვიდეო და შეხვდებით შემდეგ ვიდეოებშიც და ნახვამდის. დალაიქე ვიდეო და გამოიწერე არხი.